მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. დაშორების მიზეზი. ეს პაუზა თუ საბოლოო ვერდიქტი. თუ არის შერიგების პერსპექტივა. აბა ვნახოთ. საუბრობთ ესე იგი დაშორების მიზეზზე. და გვაინტერესებს ეს საბოლოა, ეს დაშორება თუ არის შანსები შერიგების. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ტაროს თქვენთვის გაიშლება კლასიკური კარტი და მინდა გითხრათ, რომ არანაკლებ, შეიძლება უფრო ზუსტ ინფორმაციას იძლევა აი ესეთი კარტი. იმიტომ რომ მასში არის გაერთიანებული ტაროს ნიშნები და ტაროს სიმბოლოებიც და ინფორმაცია შესაბამისად. ესე იგი, დაშორების პერსპექტივა. ეს საბოლოო ვერდიქტია თუ არის პერსპექტივა, არის შერიგების, უფრო სწორად დაშორების შესახებ. აი მე თუ როგორ დავწერე. ესე იგი, დაშორების მიზეზი, პაუზა თუ საბოლოო ვერდიქტი, თუ არის შერიგების პერსპექტივა. აი ასე. თუ არის შერიგების პერსპექტივა. აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ კარტებს, თქვენს თვალწინ და ვიდეო აიტვირთება მონტაჟის გარეშე. საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, ნახოთ აბა დაშორების მიზეზი. როგორ ხედავს კარტი, როგორ ხედავს დაშორების მიზეს? რა მოხდა? რა იყო მიზეზი? ნახოთ. ამოვიდა მამაკაცი, კი ბატონო. აი, ნახეთ. დასაოჯახებელი მამაკაცი ამოვიდა. შემდეგ მის გვერდით რა ბარა ამოვა, რომ ინფორმაცია შევკრათ. ეხლა აი აქ ნახეთ როგორი რაღაცა ჩანს. დაშორების მიზეზი. არის საუბარი თქვენთან, სერიოზული საუბარი ურთიერთობაზე, კი ბატონო. და აქვე ამოვიდა აი ესეთი სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, ეს როგორი სიტუაცია, იცით? თან რომ არის თქვენთან ადამიანი და თან რომ სხვაგან იყურება. აქ არ აქვს მნიშვნელობა სხვა პიროვნებასთან წავიდა თუ რისთვის წავიდა. ამ ადამიანის ინტერესი მიდის რაღაცა სხვა მიმართულებით. იცით, აი ამ კარტების მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ სულ არ არის გასული ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. ანუ დროებით არის გასული. აი რაღაცა თითქოს მეორე ფლანგზე აქვს რაღაცა საქმიანობა. ეს შეიძლება იყოს თავისი ფინანსური საქმიანობა, გესმით? აი რაღაცა კარიერული საქმიანობა. შეიძლება ესეც ამძიმებდეს მის ხასიათს და მის განწყობას. აბა ვნახოთ, განვაგრძოთ შემდეგ რა ხდება. აი ეს ადამიანი იმყოფება манипулиრების ქვეშ, გესმით? манипуляციის სხვერპლია. ეს манипуляცია მოდის ფინანსური სფეროდან. ძალიან მოქმედებს ამ პიროვნებაზე რაღაცა ფინანსური საკითხები. მინდა გითხრათ, რომ ფინანსურ სფეროში ამ ადამიანს, აბა ნახოთ როგორ აქვს საქმე. როგორ აქვს საქმე და ამოვიდა კიდევაც საქმიანობაზე საუბარი. ხო გესმით, როგორ გადაება, ნახეთ, ახლა ერთმანეთს ინფორმაცია. ამოვიდა საქმიანობაზე საუბარი. ეს არის წვალება, ეს არის მონდომება, აი როეთქვენ წელში გაწყვეტამდე სურვილი, რომ რაღაცნაირად გადაარჩინოს თავისი საქმიანობა, თავისი კარიერა, თავისი ბიზნესი და ასე შემდეგ. აბა შემდეგ ვნახოთ ამ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა აი ამ ფონზე. ვნახოთ აბა.
ამ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა ამ ფონზე. Ну, ეს მაგრა უჭირავს თავი ამ პიროვნებას. Ძალიან კარგი, ძალიან მიზანდასახული ამ ადამიანია, ძალიან ამბიციური ადამიანია. Და ვნახოთ, აბა როგორ დააღწევს თავს. Да როგორ გაგრძელდება რა პერსპექტივა ესა, როგორ გადაურჩება აი ამ ფინანსური საკითხებიდან წამოსულ აი ამ რაღაც ენერგიებს, რომლებიც თლიანად ზეგავლენას ახდენენ ამ ადამიანს, манипуляციას ახდენენ. Ახდენენ ამ ადამიანის манипуляციას აი ეს ენერგიები, დესტრუქციული ძალები ფაქტიურად ესე, მაგრამ თლა დესტრუქციულიც არ არის, იმიტომ ეს უფრო არის манипуляცია. Თლიანად ექცევა ეს ადამიანი აი ამ ფიქრების ქვეშ. აქ ამოდის კიდევ ვალეტის ჯვარი, ესეც არის პიროვნება, ესე იგი ვიღაცა პიროვნებასთან აქვს საქმიანი ურთიერთობა ამ ადამიანს. Და აბა ნახოთ ეს პიროვნება როგორ ამოდის. აი ნახეთ ამ პიროვნებასთან, ესე იგი ეს არის შვიდიანის ყვავი, შეხვედრა ჩანს აი ამ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების და იმ ვალეტ ჯვარშორის საქმიანის შეხვედრა და არასასურველი საუბარი. არასასურველი საუბარი. ეხლა მე ვეკითხები, მე ვსვავ შეკითხვებს, ეხლა ვინც ახლა შემომიერთდით, ესე იგი საუბრობ დაშორების მიზეზებზე. ეს პაუზაა თუ საბოლოო ვერდიქტი და თუ არის შერიგების პერსპექტივა. ეს არის დროებითი დაშორება, ჩემი ვარაუდით, აი როგორც ინფორმაცია მაწვდის, იმიტომ რომ ეს პიროვნება იმყოფება რაღაც ისეთი манипуляциис, энергетикული манипулиრების ქვეშ, როგორიც არის ფიქრები, როგორ გადაირჩინოს თავისი ფინანსური მდგომარეობა. თქვენს მოგეხსენებათ, მამაკაცისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ფინანსური მდგომარეობა. როიტყვან, აი, როცა მამაკაც არ აქვს კარგი შემოსავალი, ხო? ის არის როგორ გითხრათ, აი, ბევრი რამის გაკეთება რო უნდა და ვერაფერს ვერ აკეთებს. თუნდაც ელემენტარულად თქვენ რომ საჩუქარი გიყიდოთ, იმასაც ვერ ყიდულობს. რატომ? იმიტომ რომ არ აქვს საშუალება. Ну, წარმოიდგინეთ, ხო? ეს როგორ მოქმედებს ადამიანის თავმოყარეობაზე, მამაკაცის თავმოყარეობაზე. აბა ნახოთ, შემდეგ ეხლა თქვენი განწყობა აი ამ სიტუაციის მიმართ. თქვენი განწყობა. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ. აბა ნახოთ შემდეგ თქვენი ნაბიჯები ამ სიტუაციაში, თქვენი ნაბიჯები. Ну, თქვენ იმყოფებით, აი ეს უკვე ეს არის მეორე ჯოკერი. ეს პირველი არის манипуляების ქვეშ, რომ არის მოქცეული ადამიანი და მეორე, რომელიც აი ამოდის, აი ესეთი შავი, ხო? ეს თქვენთან დაკავშირებით ამოვიდა. თქვენ ხართ ძალიან დათრგუნული, ძალიან ნერვიულობთ და აი ეს ნერვიულობა და ეს დათრგუნულობა რასთან დაკავშირებით იცით? აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გონიათ და დარწმუნებული ხართ, რომ ამ პიროვნებას აღარ უყვარხართ. ფაქტიურად ეს ადამიანი ახლა გრძნობებზე არ ფიქრობს. ამ ადამიანის ფიქრები მიდის მხოლოდ თავისი კარიერის გადარჩენისკენ. აი ეს არის დესტრუქციული ძალები, რომელიც გევლინებათ თქვენი ემოციების სახით. და თქვენ ფიქრობთ, რომ ამ პიროვნებას აღარ უყვარხართ, რომ გაცვდა მისთვის ეს გრძნობები და ამიტომ გადის თქვენგან. არა ჩემოკარგო, აბა ვნახოთ ამ პიროვნების უკან დაბრუნების ნაბიჯები, უკან დაბრუნების პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში ნახოთ. ორიანის ეს არის ორიანის კვერთხები, ორიანის ჯვარი. ისევ საუბარი ჩანს, საქმიანი საუბარი თქვენთან. თქვენთან შეიძლება დიალოგი მოხდეს, დიალოგი აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქ არის ეს არის პოზიტიური საქმიანი, საკმაოდ საქმიანი არგანია. აბა ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს აი ეს საუბარი. აქ ამოხვედით თქვენს, აი რა შედეგს გამოიღებს. ძალიან ორივე ძალიან ისეთი სერიოზული დიალოგი გაქვთ ორივეს და მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები. ტუზის კვერთხები, მისი ნაბიჯები იქნება თქვენკენ, მისი სურვილი ისევ შემოტრიალდება თქვენკენ და აბა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ.
მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახეთ. ესე იგი, თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს და აქ არაფერს არ ვმალავ, არაფერს არ ვცვლი, არაფერს, ვერაფერს, უბრალოდ რომ მინდოდეს წურვილი, ვერაფერს ვერ გავაყალბებ, იმიტომ რომ თქვენს თვალწინ ამოდის. აქ ამოვიდა რვიანის გულები. შეხვედრა თქვენი. თქვენი შეხვედრა ჩანს ძალიან ისეთი რომანტიული შეხვედრა. ძალიან კარგი შეხვედრა. თან იცით რა არის გულის ტკივილიანი შეხვედრა, რომ შეიძლება მოხდეს აი გახსენებაც კი, აი ამ პერიოდის, რას პერიოდსაც გადიხართ, გესმით? აბა პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თუ არა ეს ბოლო შეკითხვა იყოს, მოდით მანამდე კიდევ შევიკითხოთ, რამდენად სერიოზულად უდგება ეს ადამიანი აი ამ ურთიერთობას, აი თქვენთან, აი ამ ურთიერთობას. რამდენად სერიოზულად უდგება ეს ადამიანი. აქ ჩანს ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტებზე რისი თქმა შეგვიძლია ჩვენ? ეს არის ადამიანი, რომელიც გამოდის აი ამ გაუგებარი რაღაც არასასიამოვნო, არასასურველი სიტუაციიდან და არის კმაყოფილი. და ეს გამოიწვევს ერთგვარ ემოციურ სიმშვიდესაც მის მასსა და თქვენს შორის. თქვენი ერთად ყოფ, ესე იგი, სამყაროს როგორ მოსწონს, აბა ვნახოთ, სამყაროს როგორ მოსწონს თქვენი ეს ურთიერთობა. სამყაროს მხარს გიჭერთ, ნახეთ, რვიანის მონეტები ამოვიდა, აქ წითელი არგანი ამოვიდა. თქვენი ერთად ყოფნა და სასურველი, სასიამოვნო ურთიერთობა ჩანს. თან ამასთან ერთად იცით რა არის? ფინანსური საკითხიც რომ ახალისებს თქვენს ურთიერთობას, აი ესეც მომწონს. მისი მხრიდან ეს პიროვნება უკვე რაღაცა სხვანაირად დგას, იცით, თქვენს მიმართ, იმიტომ რომ ფინანსური მხარი მას უკვე გაუმჯობესებული აქვს, გესმით? და მეტი სტიმული აქვს, მეტი ხალისი აქვს, რომ იტყვიან, აი თქვენთან რომ მოვიდეს, ხელცარიელი ხომ არ მოვა, ხო კაცია, ხო ბოლოს და ბოლოს საყვარელ ქალთან როგორ უნდა მივიდეს ხელცარიელი, რაღაცა საჩუქარს მოგიტანთ და როცა არ ექნებოდა მას ამის ფინანსური საშუალება, ვერც იმ საჩუქარს ვერ მოგიტანდათ, ხო ესე არა? ხო და აი ის ფინანსური, რომ ვიტყვი, წელში გატეხილობა ყველაფერს უშლის ხელს, ძალიან ცუდად მოქმედებს მამაკაცზე. თქვენ წარმოიდგინეთ მამაკაცის პოტენციალსაც მოქმედებს, როცა ფინანსურად ვერ არის კარგად, როცა საქმე აქვს გაფუჭებული. ხო და აი ეს ფინანსური კეთილდღეობა, ხო, მის ხასიათს აკეთებს, მის განწყობას უფრო პოზიტიურს ხდის და ეს ყველაფერზე დადებითად მოქმედებს, რომ ვიტყვი, სიყვარულის ხასიათზეა კაცი. მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. აქ ამოვიდა, ნახეთ, ცხრიანის გულები. ვერაფერს ვერ ვიტყვით, კმაყოფილია კაცი, მოკლედ კმაყოფილია კაცი, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. კმაყოფილია უფრო მატერიალურ დონეზე, გესმით? მატერიალურ დონეზე. ამ ადამიანის სურვილი ძირითადად მიდის და ტრიალებს სულ ფინანსების და მატერიალური საკითხების ირგვლივ, გესმით? და მისი მენტალური მდგომარეობა და მისი სულიერი სიახლოვე ჯერ არ გამოჩენილა აქ, გესმით? არ გამოჩენილა. აბა ვნახოთ, ეს ადამიანი თავს კარგად გრძნობს მატერიალურ დონეზე, ფინანსურ დონეზე. ესე იგი, გამოიარა რაღაცა ქარიშხალი, გადაიარა ეს ფინანსების პრობლემა და ახლა უკვე კმაყოფილია. თქვენ წუნდი ხართ, ფინანსურადაც კმაყოფილია. აბა ვნახოთ პერსპექტივა. მოდით უკვე მივედით იმ შეკითხვამდე, როცა უნდა დავსვათ შეკითხვა. პერსპექტივა რამდენად არის თქვენი გრძელვადიანი ურთიერთობისთვის პერსპექტივა? აბა ვნახოთ, აქ ამოდის კაროლის, ესე იგი, ეს არის აგურის მეფე. აგურის მეფე. Ну, იცით რა არის? ეს ზოგადად როგორც მეუღლე მოიაზრება ძალიან, ისეთი ერთგული მეუღლე, მეოჯახე მეუღლე, აგრეთვე ხელმომჭირნე და თუ თქვათ რამე ფინანსური შემოსავალი იქნება, საყვარელს კი არ დაახარჯავს, არამედ თვითონ თავისივე სახლშივე მოახმარს თავის ოჯახს, გესმით? შეიძლება ძალიანაც აღარ უნდოდეს მეუღლე, მაგრამ ის თავისია, გესმით? უფრო იმას დაახარჯებს ამ ფულს, ვიდრე წავა და სხვას,
სხვას გესმის? გესმით? აი, რაღაც აი ესეთი ძალიან ხელმომჭირნე, ძალიან ფინანსური, როგორ გითხრათ, აი ფინანსების მოყვარე, ფინანსების მომხვეჭელი, აი ესეთი კაცია ეს. მოდით ვნახოთ, აბა მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ, მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. ოთხიანის გულები აქ ამოვიდა, ოთხიანის გულები. მისი გულწრფელობა, მისი ჰარმონიული ურთიერთობა თქვენთან, კი ბატონო, ძალიან მშვენიერი, კარგია ეს, მომწონს. და ვნახოთ ახლა დაოჯახების პერსპექტივა, ხო? დაოჯახების პერსპექტივა. აქ ამოვიდა ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები, იცით რა არის, აი მეორე ნახევარი ამ გაშლების, მეორე ნახევარი ამოდის ძალიან კარგი. ეს ხუთიანი თასები აქ ამოვიდა, კი, გაწითლდა ეს, რა ქვია, აი ამ გაშლის, აი ამ სქემის მეორე ნახევარი. სულ წითელი არგანებია, სულ კარგი მონეტები, გულები, ყველაფერი. მაგრამ ხუთიანის თასები და ოთხიანის თასები, აი ასეთი განმარტება აქვს ოთხიან თასებს. ოთხიან თასები მოიაზრება ოჯახთან, ახლობლობასთან, რაღაცნაირად კომფორტული სიტუაცია, კომფორტული სიტუაცია, კი ბატონო, ჰარმონიზირებული სიტუაცია. მაგრამ აქვე ამოვიდა ხუთიანის თასები. ეს იცით როგორი ურთიერთობაა? მოსვენება რომ აქვს ადამიანს დაკარგული, აი რაღაცა სულიერი შფოთვა, სულიერი შფოთვა გაქვთ თქვენ, რომ აი არ წავიდეს ჩემგან, აი არ მიმატოვოს, აი რაღაცნაირად სულ დაკვებად აი ამ ურთიერთობაში ნერვიულობა და განცდები. გესმით? და ამის პარალელურად თან ხანდახან მოიწყენთ ხოლმე, რომ თითქოს არ არის ეს თქვენი, რატომ გონიათ რომ ეს თქვენი ბედი არ არის დაუშვათ? თქვენ ხომ იცით, რომ თქვენი ფიქრებით ქმნით თქვენს ბედს. ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. მოდით იფიქრეთ ყველაფერი კარგად, ხო? ნუ იქნებით ეჭვებით განწყობილი ამ პიროვნების მიმართ. რაღაც აი მოუსვენარი ურთიერთობა გაქვთ. თქვენი მხრიდან რაღაცა შინაგანი ფარული ღელვა არის სულ. ბავ ნახოთ, არის ამისი მიზეზი, ალბათ გაქვთ ამისი მიზეზი, ალბათ. აბა რა არის აი ამ ღელვარების მიზეზი? რა არის ამ ღელვარების მიზეზი? ეს არის რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, რაღაც ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ ეს ურთიერთობა წინ ვერ ვითარდება და რაღაცა გაყინულია თითქოს ერთ დონეზე. და თითქოს არ უნდა თქვენს პარტნიორს აი ამ ურთიერთობის უფრო განვითარება. რაღაც აი ესეთი შეგრძნება გაქვთ. შეიძლება ამას ამჩნევთ კიდევაც, მაგრამ ეს შეგრძნება გაქვთ თქვენ, რომ ეს ურთიერთობა არის გაყინული თქვენი პარტნიორის მხრიდან, რომ მას არ უნდა რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ, რამდენად მართალია ეს. მისი სურვილი, თქვენი პარტნიორის სურვილი ამ ურთიერთობის განვითარების, ამ ურთიერთობის განვითარების სურვილი თქვენი პარტნიორის მხრიდან. აქ ამოვიდა ოთხიანის ყვავები, ყვავების ოთხიანი, ანუ ყვავების ოთხიანი. ამ ადამიანს არ უნდა ამ ურთიერთობის განვითარება, არ უნდა ამ ურთიერთობის თითქოს გასერიოზულება, უნდა ისე როგორც არის. ენდომება იქნება ამ ურთიერთობაში, ენდომება არ იქნება, გესმით? აი რაღაცა თითქოს უფრო თავისუფლება უნდა, თითქოს რაღაც აი ესე. აბა ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. მოდით დავსვათ ეს შეკითხვა და დავასრულოთ ასე ამ საკითხზე საუბარი. დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. აქ არის ცხრიანის, ნახეთ, ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ამ ადამიანს რატომ ეშინია დაოჯახება? დაოჯახებას არიდებს თავს, იცით? თავს არიდებს დაოჯახებას, თითქოს თავის ადგება არ უნდა, თითქოს აი ოჯახის უღელი არ უნდა, მოკლედ თავისუფლება უნდა ამ პიროვნებას.
გესმით? აი, ვერ შეცვლით თქვენ პიროვნულად, ესეთია თავისუფლება უნდა მოკლეთ ამ ადამიანს. შეიძლება არ არის, ესე იგი, მენტალურად მომწიფებული, აი, როგორ გითხრათ, არ არის მზად ოჯახისთვის. არ ვიცი მე, აბა, რომელსაც აქში უნდა იყოს მზად, ასე არა ვარ. მოკლედ ეს პიროვნება აი ესეთია, არ არის მზად. ეს თქვენთან მიმართებაშია, ესე, მოდით ესეც დავსვათ, აბა, ესეთი შეკითხვა. თქვენთან მიმართებაში არ არის მზად. როგორ ხედავს ამას ტაროს კარტი? კარტი როგორ ხედავს? ზოგადად ტარო არ არის ეს. როგორ ხედავს ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობას, აი, დაოჯახების პერსპექტივით? თვითონ ეს პიროვნება როგორ ხედავს? ეს პიროვნება ამ ურთიერთობას ხედავს როგორც დაოჯახების მიზნით კი არა, არამედ როგორც აი სასიყვარულო, რომანტიკული ურთიერთობისთვის ხედავს. აი, თქვენ ორნი შეყვარებულები, ხო? აი, ესე უფრო ხიბლავს ეს ურთიერთობა. Ну, არ ვიცი, შეიძლება თქვენ გააწყობდეთ ესეთი ურთიერთობა. Ну, სანამდე იქნებით აი ასე. ხო, ესე იგი, ჩვენ რომ აქ გვქონდა ესე იგი ასეთი სათაური, დაშორების მიზეზი. რაღაცა პერიოდი გასულია ეს პიროვნება, მაგრამ არის დაბრუნების პერსპექტივა. ესე იგი, მე ვეკითხებთ, პაუზაა თუ საბოლოო ვერდიქტია ესო, მისი გასვლაო და თუ არის შერიგების პერსპექტივაო? არის შერიგების პერსპექტივა, არის ამ პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა, მაგრამ საბოლოოდ რამდენად იქნებით ერთად, ეს უკვე კითხვის ნიშნებია. ეს უკვე რაღაცა შორი პერიოდის რაღაცა პროგნოზი, ну, აქ არ ჩანს ამდენი, გესმით? ეს უფრო რაღაცა პერსონალური გაშლის თემა, იმიტომ რომ ერთი გაგვიგრძელდება საუბარი და მეორეც კიდევ ეს არის საჯარო გაშლა. ხო, ხვდებით? ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ეხლა თქვენ თვითონ მიხვდებით. ვიზედაც, აი, დასაწყისში ვიზედაც ვისაუბრე, დასაწყისში ვიზედაც რეზონირდა, სავარაუდოდ ალბათ გაგზელებაც მისი იქნება. აი, ასეთი იყო ჩემო კარგებო, აი, ამ თემაზე საუბარი, დაშორების მიზეზი, პაუზა თუ საბოლოო ვერდიქტია და თუ არის შერიგების პერსპექტივა. ჩვენი ეს საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ. აი, მე კურსასმენების გაკეთება დამვიწყნია და ნეტა თუ გესმოდათ ჩემი. ესე იგი, შეგახსენებთ ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველებს, შეგახსენებთ, რომ შეგახსენ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ, 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები. და იმ აპლიკაციებით მოხდება ჩვენი გასაუბრება, ვიდეოზე არის საშუალებით. თქვენსავე შეკითხებზე მოხდება ტაროს გაშლა, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული. გაფრთხილებული, ხო, ეს ერთგვარი იარაღი იქნება თქვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. აი, ასეთ ფინანსურ გამარჯვებას გისურვებთ.